იკვირდება და პარლამენტი მთავრობაზე ზედამხედველობის ფუნქციას ახორციელებს იშვიათად და არა ეფექტურად. ასეთია დემოკრატიის ინდექსი საქართველოს შეფასება. საკანონმდებლო ორგანოს საზედამხედველო ფუნქციებს შორის არის საგამოძიებო და სხვა სახის კომისიების შექმნა, თანამდებობის პირების დაბარება, მინისტრის საათი, ინტერპელაცია. პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციას უნდა ასრულებდეს იმავე დატვირთვით, რა დატვირთვითაც კანონ შემოქმედებას ეწევა. ამისთვის პარლამენტს აქვს არაერთი საზედამხედველო მექანიზმი, რომელიც ჩამოგითვალეთ. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი, შემოგვიერთდა საქმეენდილის სტუდიაში, რომელთან ერთად ამ თემაზე ვისაუბრეთ. გამარჯობა, ეკა, მადლობა გადაცემაში კიდევ ერთხელ. აუზანებისთვის გილოცავ ძველით ახალ წელს. ზედამხედველობის ფუნქციის, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილები ჩამოთვალე. კონკრეტულად რომელ, ასე ვთქვათ, კომპონენტში არის პარლამენტი, ასე ვთქვათ, ყველაზე უკან, თუ ყველა კომპონენტს იყენებს არაეფექტურად? ბექა, არ უნდა გაგვიკვირდეს პირველ რიგში ალბათ ის, რომ მოსახლეობას შეიძლება არ ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია და არ იყოს ნაჩვევი, ასე ვთქვათ, პარლამენტის მხრიდან მთავრობაზე, სამინისტროებზე, სხვადასხვა საჯარო სამართლის იურიდიულ პირებზე კონტროლის განხორციელების ფუნქციის შესრულებას. ჩვენს რეალობაში ეს იმდენად იშვიათად ხდება და იმდენად უხარისხოდ ხდება, ამაზეც მოგვიანებით ვისაუბრებ, რომ ალბათ კარგი იქნება შევადაროთ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესი როგორ რამდენად ინტენსიურად და რა მრავალფეროვან საკითხებს ეხმიანება ძალიან კრიტიკული შეკითხების დასმით და კონკრეტული პირების კონგრესში დაბარებით. საქართველოს პარლამენტში გასულ საშემოდგომო სესიაზე ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საზედამხედველო ფუნქციის განხორციელება არ მომხდარა. არ ჩატარებულა არც ერთი საგამოძიებო კომისია, მიუხედავად იმისა, რომ დღესაც მიმდინარე მოთხოვნა საგამოძიებო კომისიის ინიციატივა, ასე ვთქვათ, კომისიის შექმნის შესახებ დგას 7. და ვიცით, რომ პრობლემა საგამოძიებო კომისიების შემთხვევაში, ადრეს გვისაუბრია ამაზე, არის, რომ კენჭის ყრაზე არც კი დგება საკითხი ძირითადად. ორი შემთხვევა იყო ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომ დაესახებოდა მაჩალიკაშვილის საქმეს, როდესაც დადგა კენჭის ყრაზე საკითხი, მაგრამ არ დაუჭირეს მხარი დეპუტატებმა. სამწუხაროდ საგამოძიებო კომისიები დღეს არის, ფაქტიურად პარლამენტს მიაჩნია, რომ საგამოძიებო კომისია მხოლოდ ძალიან იშვიათ შემთხვევაში უნდა შექმნას და ისიც თუ არსებობს მძლავრი საზოგადოებრივი ზეწოლა. ჩვენ გვახსოვს, რომ საგამოძიებო კომისია შეიქმნა ხორავას ქუჩის ტრაგედიასთან დაკავშირებით და ისიც იყო იმის შედეგი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო გამოსული ქუჩაში. ანუ პარლამენტი არ განიხილავს ამას როგორც ჩვეულებრივ სამუშაო პროცესს და მის ფუნქციას, რომ ზედამხედველობა შეასრულოს ამათ. ეს არ არის მისი რუტინული საქმიანობა. ამის საპირისპიროდ ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად კონგრესში, კონგრესისთვის ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ფუნქცია, საქმიანობის წესი, როდესაც ისინი არამხოლოდ დაუშვათ ასე ვთქვათ თავრობის მიერ კონკრეტული ღონისძიებების განხორციელების კუთხით, თავიანთი მოვალეობების შესრულების კუთხით ახორციელებენ ღონისძიებებს, არამედ იბარებენ ნებისმიერ გახმაურებულ აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით. ასეთი იყო მაგალითად, როდესაც Facebook-ის და Cambridge Analytica-ს ძალიან ცნობილი სკანდალი Facebook-ის მომხმარებლების პერსონალური მონაცემების არასწორად გამოყენებასთან დაკავშირებით იყო და Facebook-ის მეპატრონე იყო დაბარებული კონგრესში და ძალიან დეტალური კითხვები დაისვა. სხვადასხვა ფორმატში კონგრესი იბარებს მოწმეებს, უსმენს დაზარალებულებს, სვამს ძალიან კრიტიკულ კითხვებს და ეს შეეხება მაგალითად სამართალდამცავო სისტემაში დისკრიმინაციის, ძალის გადამეტებულად გამოყენების, არასათანადო მოპყრობის შემთხვევებს. ეს იყო მაგალითად 2019 წლის მაგალითები, რომ ავიღოთ. კონგრესმა გამოიკვლია, გამოიძია ფარმაცევტული ბაზრის მდგომარეობა ქვეყანაში და რატომ არის პრობლემა წამლებზე ხელმისაწვდომობა. კონგრესმა გამოიკვლია არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ. აი, ძალიან ბევრი საკითხი, მათ შორის უფლებრივი, თანასწორობასთან დაკავშირებული, ნებისმიერ სფეროსთან დაკავშირებული, ამაზე ამერიკის სახელმწიფო კონგრესის მეშვეობით სწრაფად რეაგირებს. ამის საპირისპიროდ რა ხდება საქართველოში? საქართველოში ჩვენ არ გვაქვს შექმნილი არც ერთი საგამოძიებო კომისია ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. მიმდინარე საშემოდგომო პერიოდის განმავლობაში არ იყო არც ერთხელ დაბარებული
Romelii metanam de bobis pirim, spauvec, i tobis, da, sa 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 Parlamentul și reglementul tari se sau de bulot ca toalist în ebulero, ministrul vii formalurat, median, magram. Umet este adresat și nu acord de bitaris problema harischi, ma tarda us oameni criticul, kit hops, ședegi, ardgeba, tundas. Dabarebul ministran dacă aș fi rebit, i-oșem trebuie să rodesc opoziția, arest reboda, eset, cam o pitrosta. Dalian, uharishod are efect urat, srul de baholme, tundeți aseti, cam o pitrosta. Upromet, iți dau vina, hai, magal, te-am să așa mă gomă să se sperie, ciro. Dalian, o aveți achit, hai, hutas, mi-o să dat genile pe mtaurobis, romelic, ce-am dat să-i sam ministru, să se scot, zedam, hai, dolbis, coșic, neșem, ușa, e bulda, mi-e bulda, mă zalian, o aveți cam o humaură, bebi, mă rog, pact, obrivat, cât o să-ți nici scoși, da, ca să medicinăm, să hurăbă, să ademene, bis, helmi, să-ți domă, bis, sakit, hi, da, haris, hi, sakit, hi, smacioris, ak, economicis ministri, arhopila, da, barebuli, ministri, saati, saati, spormatișiki, ertisim, hrutiton, ministru, mat, tkwa, uaria, mașimona, celeo, baze, da, parlament, mat, agar, chatara, e spormati. Brați, da, bine, aris, reglamentis, dar. Și eu, domnul Damoc, de bun deputat, să tot inițiere. Uite, isit darbași mari, cu aset, cu at oficialuri, nu parlament, ci din are, dar magram, anu aset, sa i trebzem, și el oba, aris, critic, oba. Nu, de beli deputat, abis în hridan activă, sau ce, heba, pact obrivat, parlament, is hridan, sa zedam hodul, punctii, ca în hoțiule, va trez rău, vitim tliană, damu, ki de buli, aris, ram de nime, damu, ki de beli deputat, is activ, oba, ze. Isini, samu șau, șa hodre, bis porma, ci ți-i tada, cu at ibare, bez hoven, mișla, sa matu, im tanam, de obis, pire, psihneva, tu, kerzo, sectoris, armat, genleps. Ძალიან საინტერესო დისკუსია იმართება ხოლმე, მაგრამ იმიტომ რომ ეს არ არის ან საკომიტეტო ან პლენარული სხდომის ფორმატი ან სხვა რეგლამენტით გათვალისწინებული რაიმე ფორმატი ამას არ მოყვება პარლამენტის მხრიდან დაუშვათ დადგენილების მიღება ან რაიმე სხვა ფორმალური რეაგირება პარლამენტს აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი მის ხელთ რომ შემდეგ უკვე როცა გამოავლენს პრობლემას შეისწავლის საკითხს ამის შემდეგ დაგეგმოს სათანადო რეაგირების ზომები იქნება ეს კანონში ცვლილებების განხორციელების კუთხით იქნება ეს ნებისმიერი დავალების მიცემის თვალსაზრისით მაგალითად სამინისტროებისთვის და უწყებებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ პარლამენტი ახორციელებდეს თავის მთავრობაზე საზამხედველო ფუნქციას. ეს არის ქვაკუთხედი ნებისმიერი დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. ჩვენ საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს ასეთი წარმოდგენა და მე არ გამიკვირდება რომ ეს ასე იყოს რომ კანონის შემოქმედებითი ორგანოა პარლამენტი, მაგრამ სინამდვილეში იმავე დოზით რა დოზითაც ის არის კანონის შემოქმედებითი, ის არის მთავრობაზე კონტროლის განმახორციელებელი, მთავრობაზე კონტროლის განხორციელების ფორმატები არის განსხვავებული და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღია ფორმატები, როდესაც მოიწვევენ მოწმეებს, დაზარალებულებს, სპეციალისტებს, ხდება ფაქტობრივად გამოძიება საკითხების და ასე ხდება გამოყოლა. Და გაწერილი იმისთვის, რომ იყოს მაქსიმალურად ეფექტური, ანუ კანონში ეს ყველაფერი კარგად არის გაწერილი, მთავარია რომ ამის აღსრულება მოხდეს და ამის ასე და ნამდვილად არ ვარ იმის მომხრე, რომ კანონში იმდენად დეტალურად ძალიან ინფანტილური იქნება, რომ დეტალურად გაუწეროთ პარლამენტს, რომ ამის მექანიზმის გამოყენება ვალდებულების სახით იმექანიზმი ერთადერთი რისი ვალდებულებაც მკაფიოდ უწერია პარლამენტს, რომ მინისტრის საათი უნდა ჩატარდეს თითოეულ სამინისტროსთან მიერთებაში წელიწადში ერთხელ მაინც, ამას მხოლოდ ფორმალურად შემიძლია თქვა ასრულებენ. ეს არის ვთქვათ მონაცემები, რომელიც გონდა 2019 წელს მათ შორის 2020 არის საარჩევნო წელი, მოლოდინების კუთხით საპარლამენტო ცხოვრების გააქტიურებას რა მიმართულებით ელოდებით, იქნება თუ არა მათ შორის ეს საზედამხედველო ფუნქციაზე ასახული გარკვეულწილად 2020-ში, რადგან არის მით უმეტეს საარჩევნო წელი?
სამწუხაროდ აქტიურობას პოლიტიკურ ცხოვრებაში, ველოდები, მაგრამ სამწუხაროდ ამ მოწვევის პარლამენტის მუშაობის გამოსვლებიდან გამომდინარე და ზოგადად პარლამენტარიზმის ისტორია გვაჩვენებს, რომ მაკონტროლებლის ფუნქციას პარლამენტი საკუთარ თავზე ესე არ იღებს. Და ამიტომ სამწუხაროდ არ ველოდები რომ 20-20-მდე, მიუხედავად იმისა, რომ იქნება მწვავე საკითხები, პარლამენტ შეუძლია ნებისმიერ თემას გამოეხმაუროს, შეისწავლოს და მიიღოს ზომები, ალბათ იქნება პრობლემა. Ეხა დღეს ძალიან აქტუალური საკითხი დგას, მაგალითად პროკურატურის სისტემაში, გენერალური პროკურორის არჩევის საკითხი. პროკურატურის სისტემაში მუდმივად პრობლემა იყო და ვიცით, რომ ხშირად იცრებიან ჩვენთან მთავარი პროკურორი იყო, შემდეგ გენერალური პროკურორი და ისინი როგორც წესი თავიანთ ვადებს ვერ ამოწურავენ ხოლმე და აი ეს ხშირი ცვალებადობის დროს პროკურორები ყოველთვის ახალი დანიშნული პროკურორი გამოაცხადებს ხოლმე, რომ იწყებს პროკურატურის სისტემაში რეფორმას, რომ რაღაცა კონკრეტული გეგმები აქვს და შემდეგ იკარგება ეს თემა საერთოდ, არავინ არ კითხულობს, არც მათ შორის პარლამენტი არ მოიკითხავს ხოლმე რა გაკეთდა ამ თუ იმ მიმართულებით. გვახსოვს სალომე ადეიშვილის ძალიან ესეთი ძიმე პოსტი, სადაც ის მთელი რიგი მიმართულებებით პროკურატურის სისტემას ამხელდა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საქართველოს პარლამენტს ამ მიმართულებით არავითარი რეაგირება არ მოუხდენია, მას კითხვაც კი არ გასჩენია და არ დაუსვამს, რომ ხომ არ მოვიწვიოთ ეს ადამიანი თუ სხვა ადამიანები, რა ხდება პროკურატურის სისტემაში ან იმ ეტაპზე, როდესაც ეს ინფორმაცია გაჟღერდა, ან თუნდაც გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც პროკურატურის გენერალურმა ინსპექციამ გამოაცხადა, რომ დაივიწყე ამ საკითხის მოკვლევა. Ეხა თუნდაც ამ დროს რა ხდება, რა სურათია. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ საზედამხედველო ფუნქციის განხორციელების კუთხით პარლამენტში არის სავალალო მდგომარეობა. სისუსტე ახასიათებს ასევე ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებსაც. ძალიან მნიშვნელოვანია მათი საზედამხედველო ფუნქციის პროცესში მონაწილეობა იმისთვის, რომ ზუსტად ოპოზიციური პოლიტიკური ძალების მხრიდან არის მოლოდინი, რომ ისინი დასვამენ მწვავე და კრიტიკულ კითხვებს. Და როდესაც ისინი აცხადებენ ბლანკეტურად ბოიკოტს გარკვეული პროცესების მიმართ, არ მონაწილეობენ საკითხების განხილვაში, ეს რა თქმა უნდა უარყოფითად აისახება შემდეგ შინაარსობრივ საკითხებზე მსჯელობაში. ასეთი ძალიან მწვავე საკითხი იყო მაგალითად ბიუჯეტი. ისე მივიღეთ სახელმწიფო ბიუჯეტი, რომ ფაქტობრივად ოპოზიცია ამაში პრაქტიკულად არ მონაწილეობდა, რაც არის, ნუ არ ვიცი, ძალიან წარმოუდგენელი. გეთანხმებით, მადლობა ეკა. მით უმეტეს, რომ დღევანდელი მოცემული პარლამენტი არის ძალიან ძლიერი ინსტიტუტი, რომელიც წარმართავს მათ შორის აღმასრულებელ ხელისუფლების საქმიანობის პროცესსაც და ნიუანსებს უნდა აკონტროლებდეს და უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გეზავიც მათ შორის ზედამხედველობის ფუნქციასთან ერთად. მადლობა ეკატერინე ციმაკურიძეს, დემოკრატის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელს.